პანკის ხეობაში ადგილობრივ მოსახლეობას შორის დაპირისპირება მოხდა. ახალგაზრდა მამაკაცი რამდენიმე ტყვით 1 საათის წინ მოკლეს. 4 დაჭრილი ამ წუთებში თელავის რეფერალურ ჰოსპიტალში გადაღავთ. ის არის კადრები არქივიდან, დაპირისპირება რომელიც 21 აპრილს მოხდა. ადგილობრივების ინფორმაციით მიზეზი ჰესის მშენებლობა გახდა, თანასოფლელებს შორის დავა ხადური სამი საკითხზე დაიწყო. უნდა აშენდეს თუ არა პანკისში ჰიდროელექტროსადგური. ოჯახების ნაწილი გადაწყვეტილებას ეთანხმება, ნაწილი არა. მოსახლეობის ინფორმაციით კონფლიქტი სწორედ განსხვავებული პოზიციების ნიადაგზე მოხდა. მოსახლეობის პერმანენტული და მწვავე საპროტესტო გამოსვლების შემდეგ ხადური სამის მშენებლობა 21 აპრილს შეჩერდა. გაზაფხულზე ვითარება რეგიონში ჰესის გამო იმდენად დაიძაბა, რომ სოფელში განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლების მობილიზაცია გახდა საჭირო. შვიდთვიანი პაუზის შემდეგ კი რამდენიმე კვირის წინ სამშენებლო კომპანია ფერი სამუშაოების განახლებაზე ალაპარაკდა და ადგილობრივებთან კონსულტაციები დაიწყო. და ამას გაგრძელება მოყვა გვარებს შორის იყო დაპირისპირება. 4 დაშავებულია, 1 დაღუპულია. ადგილობრივები, ანუ გვარებს შორის და ადგილობრივ გვარებს შორის იყო რაღაცა. ანუ მოხდა მოწინააღმდეგეც არა, უფრო სხვა პირადი რაღაცა ისინიც ჰქონდა და ჰესების გამო გამწვავებული იყო ის ადრე იყო რაღაცა კონფლიქტი მოხდა, რაღაცა ჩხუბი და ასე შემდეგ და ეხლა გაგრძელება იყო. მოთოშულებსა და ქავთარაშულებს შორის და სოფელში საგობიანეში. დაღუპული რომელ მხარეს არის? გონი მოთოშულებიდან არის.